მაშ ასე. და შემდეგი. მინდა მოვიხმო ხობი ანა შამათავა. Happy day. როგორა ხარ? მე რო ხობში ვიყავი. ფათაშორის ეტალონის გზა არასოდეს არ იყო ადვილი, ხო? ყოველთვის სირთულეებით იყო სავსე და ხობში აი ეს ლამაზი გოგონა დამხვდა. იმღერა ჩემთვის და მე დღემდე მახსოვს რა მითხარ. თუ გაჭირდათ და თუ გაგიჭირდათ ბატონო გოჩაო, ყველგან გამოყვებით და მხარში დაგიდგებით. აი ეს მითხრა ამ გოგონა. ეხლა მინდა ძალიან ყურადღებით მოусმინოთ. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ. ძალიან მეხარია რომ დღეს აქ ვარ. მინდა თითოეულ მონაწილეს უსურო წარმატებები და გითხრათ რომ ჩვენ თქვენით ვამაყობთ, რადგან ამას ნამდვილად იმსახურებთ. ძალიან დიდი მადლობა. საშუალებას გამოვავლინოთ ჩვენი ნიჭიერება. მადლობა რომ დღეს აქ ვარ და მადლობა რომ ეს ადამიანები დღეს აქ არიან. დიდი მადლობა თქვენ. ო, ასეთი სიმღერის მე ერთი სიმღერაც მინდა შემოგთავაზოთ. ეს ახალგაზრდები გორიდან არიან. იმ სოფლიდან, რომელიც ეგრეთ წოდებული პირობითი საზღვრის პირას მდებარეობს და ისინი მეცადინეობდნენ ზამთარში, ზაფხულშიც და იმ ოთახში, სადაც პიანინო მძლივს ეტეოდა, გამოაღებდნენ ფანჯრებს და ამ სიმღერას მღეროდნენ. ამ სიმღერას, იმიტომ რომ ყველას გაეგონა ქართული სიმღერა. ყველას, ოსებსაც, რუსჯარისკაცებსაც, ქართველებისთვისაც გასამხნევებელი ყოფილიყო. მაშ ასე მიეგებთ გოგონათა დუეტი გორის მუნიციპალიტეტი.
დიდი მადლობა მაშასე ვიწყებ. ზათხართ. ფინალი 2016 წლის 21 მაისი თბილისი სპორტის სასახლე. პირველი ტურის პირველი შეკითხვა. ეკრანზე ჩამოთვლილი სიტყვებიდან რომელსაც იგივე მნიშვნელობა რაც სიტყვა კვირაძალს. ანუ კვირაძალი არის. რა არის კვირაძალი? 4 სავარაუდო პასუხია. ა კვირა დილა, ბ კვირა საღამო, ც შაბათი დილა და დ შაბათი შაბათი ზათხართ საღამო მაშასე წამზომი ჩაირთო ერთმანეთს არ ჩახედოთ ყველას გადაწყვეტილება ფიქსირდება ა თითქმის ყველამ სწორად გასაპასუხიო სწორი პასუხი ეკრანზე და სწორი პასუხია ბ შაბათი საღამო და შემდეგი მეორე შეკითხვა დადებითი რიცხვის 35% არის ამავე რიცხვის ა 13 მეოცედი ბ 7 მეცამეტედი ც 7 მეოცედი და დ 20 მეშვიდედი წამზომი ჩაირთო სორი პასუხი ეკრანზე და სორი პასუხია სორი პასუხია ც 7 მეოცედი შემდეგი მესამე შეკითხვა თუ შეიძლება გაუშვით ჩამოთვლილთაგან რომელიც ხოველი არ დებს კვერცხებს ა იქედნა ბ იხვნის კარტა ც ღამურა თუ დ ნიანგი წამზომი ჩაირთო
და სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია, რა თქმა უნდა, ეს ადვილი შეგიხლა, ცეღამურა. მეოთხე. ჯობს მონობაში გადიდკაცებულს თავისუფლების ზებნაში მკვდარი. ვის ეკუთვნის ეს სიტყვები? ა შოთას, ბ ილიას, ც ვაჟას და დ აკაკის. სამზომი გაუშვით. და სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია, რა თქმა უნდა, დეაგაგის. ჩვენი პროექტის პარტნიორია დაცვის პოლიციის დეპარტამენტი. დაცვის პოლიციის დეპარტამენტი. სხვათაშორის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი მე თუ არ ვწდები აქ არის, მასაც უნდა გადავცეთ სპეციალური დიპლომი. და მეხუთე შეკითხვა ეკრანზე. 125 არის. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციის დეპარტამენტის რა? ა ისტორიული ნიშანი, ბ საცნობარო ნიშანი, ც საკადასტრო ნიშანი და დ რიგითობითი ნიშანი. სამზომი ჩაირთო. დამოუკიდებლად გადაწყვეტილებები. აი ხომ მეუნებია რამოდენიმე ადამიანს ყველა შეკითხვა სწორი აქვს. ბევრს. დრო და სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია, რა თქმა უნდა, მარტივი შეკითხვა იყო. მეექვსე. ეს მდინარე ყელის ტბიდან იღებს სათავეს და მდინარე მტკვრის მარცხენა შენაკადია. რომელია ის? ოთხი სავარაუდო პასუხია: ა რიონი, ბ არაგვი, ც ქსანი და დ ალაზანი. სამზომი ჩაირთო. ახალ გორელებს არ გაუჭირდათ განსაკუთრებით პასუხის გაცემა. მე მგონი არავისაც არ გაუჭირდა. და სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია, ყოჩახ. ცექსანი. მეშვიდე შეკითხვა. რომელი ზალა არ შეიძლება იყოს გრავიტაციული ბუნების? ოთხი სავარაუდო პასუხია: ა მსოფლიო მიზიდულობის, ბ სიმძიმის, ც წნევის და დ ხახუნის. სამზომი ჩაირთო. და სორი პასუხი შეგვიძლია უკვე ვთქვა. სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია დეხახუნის. მეორე შეკითხვა. ერთ-ერთი ქიმიური ელემენტი სახელი მითოლოგიური გმირის პატივსაცემად ეწოდა, რომელმაც ღმერთებს ცეცხლი მოსტაცა. ეს ელემენტია: ა ურანი, ბ ტიტანი, ც პრომეთეუმი და დ პლუტონიუმი. წამზომი ჩაირთო. სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია, ყოჩახ, ც პრომეთეუმი. მეცხრე შეკითხვა ჩვენს მეგობრებს, დიპლომატებს განსაკუთრებით გაეხარდებათ, რატომ? ახლავე გაიგებთ მეცხრე შეკითხვა ეკრანზე. ევროკავშირის დროშა 1986 წელს დამტკიცდა და წარმოადგენს ლურჯ ფონზე წრიულად განლაგებულ 12 ოქროსფერ ვარსკვლავს. რისი სიმბოლოა 12 ვარსკვლავი? ოთხი სავარაუდო პასუხია: ა ევროკავშირში გაერთიანებული ქვეყნების რაოდენობის, ბ ევროკავშირში გაერთიანების სრულყოფილი ქვეყნების რაოდენობის, ც სრულყოფილებისა და სისრულის და დ განახლებისა და მოძრაობის. წამზომი ჩაირთო. მაშასე, სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია, რა თქმა უნდა, სრულყოფილების და სისრულის და გადამწყვეტი, პირველი ტურის გადამწყვეტი. მეათე შეკითხვა ეკრანზე. რის შესახებ წერდა ნათელმოსილი ქართველი კათოლიკოსი?
კირიონ მეორე, რომ ის არის უფლის კურთხევით, ჩვენს წინაპართაგან აშენებული უწმინდესი ტაძარი. ა. ვეფხის ხაოსნის, ბ. დედაენის, ც. სიმზნეს სიცრუისას და დ. ბედი ქართლისას. წამზომი, ჩაირთო. რო და სორი პასუხი ეკრანზე და სორი პასუხია ბ დედაენის პირდაპირ ფინალზე გადავდივარ დრო რო არ დავკარგოთ აქვე შემატყობინეთ ა მატყობინებენ რომ ყველაფერს ალბათ დრო გადაწყვეტს ძალიან ბევრს აქვს ყველა კითხვაზე სორი პასუხი ძალიან ყველაფერს ისრაფე გადაწყვეტს მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა ეტალონი 10 წლისაა და ჩვენ არ ერთ მუნიციპალიტეტში აპროპირებული გვაქვს უკვე გვეწოდინება მხოლოდ პირველი 9 ადგილის ვინაობა. ყველა დანარჩენი ჩათვალეთ რომ 10 ადგილზეა, ხოლო ყველაფერი განსაჯაროვდება დაახლოებით 10 წლის შემდეგ. ესე იგი შევხვდებით 20 წლის იუბილეზე. მაშასე. ფინალური ტურის პირველი შეკითხვა ეკრანზე. ჩამოთვლილთაგან რომელ სიტყვებს უწოდებენ პარონიმებს? პარონიმებს რომელ სიტყვებს უწოდებენ? ა. კომში ბია, ბ. შურიზება, ვენდეტა, ც. ხეროხერი და დ. ყოფნა, არ ყოფნა. წამზომი ჩაირთო. დროა მოიწურა, დროა მოიწურა. მე მგონი ყველა მიცის სორი პასუხი, არა? და სორი პასუხი ეკრანზე ახლა კი მეორე შეკითხვა ეკრანზე თვარეზე ბგერის გავრცელების სიჩქარე რამდენია ა 340 მეტრ წამის ტოლია ბ 19.17 მეასეთი კილომეტრ წამის ტოლია ც 0 ტოლია თუ დ მინუს 3.14 მეასეთი სანტიმეტრ წამის ტოლია წამზომი ჩაირთო დრო და სორი პასუხი ეკრანზე მესამე შეკითხვა რომელია ყველაზე დიდი ქვეყანა არქიპელაგი 4 სავარაუდო პასუხია ა კუბა ბ ფილიპინები ც ინდონეზია და დ იაპონია წამზომი ჩაირთო დრო და სორი პასუხი ეკრანზე ინდონეზია 17000 მეტი კუნძულია მეოთხე შეკითხვა ეკრანზე მოსავლემ 26 გვერდი წაიკითხა რაც მთელი წიგნის 13%-ში ადგენს რამდენ გვერდიანია ეს წიგნი ა 130 ბ 200 ც 260 დ 313 წამზომი ჩაირთო დრო და პირდაპირ სორი პასუხი ეკრანზე და ბ 200 1%-ზე უნდა გასულიყავით და მე ადვილი იყო შემდეგი შეკითხვა მეხუთე შეკითხვა ეკრანზე რარიტეტი ა ფარიკაობის იარაღი ბ ძალიანი ეშვიათი ნივთი ც სოფელი ლიახვის ხეობაში და დ პატრიოტის სინონიმი წამზომი ჩაირთო დრო მოიწურა. სორი პასუხი. ეკრანზე. ნუ ადვილი შეკითხვა იყო, სორი პასუხია ბ ძალიან იშვიათი ნიუთი. მეექვსე შეკითხვა ეკრანზე. ჩამოთვლითაგან ხალხური გამონათქვამების თანახმად, როგორი შეიძლება იყოს ჭკუა? ა ნათელი, ბ მოკლე, ც განიერი და დ სქელი. ადვილი შეკითხვა, წამზომი ჩაირთო.
Sorry pasuxi. Ekranze? Da რა თქმა უნდა მეmogle. მე შვიდე შეკითხვა თუ შეიძლება? მას ხატოვნად აზროვნების ელემენტს უწოდებენ, რადგან ტვინის ქსოვილების შემადგენლობაში შედის. რომელია ტვინის ეს გამორჩეული ელემენტი? 4 სავარაუდო პასუხია: ა აზოტი, ბ წყალბადი, ც ფოსფორი და დ ჰელიუმი. წამზომი, ჩაირთო. აშასე. Sorry პასუხი, ეკრანზე. და სორი პასუხია: ც ფოსფორი. შემდეგი შეკითხვა. ეკრანზე. ვახტანგ მეექვსემ ჯანიშინობის პერიოდში ცენტრალური ხელისუფლების გაძლიერების მიზნით შექმნა: ა სავაზირო, ბ მოურავის თანამდებობა, ც მცველთა ჯარი და დ მოხალისეთა რაზმი. წამზომი, ჩაირთო. დრო და სორი პასუხი ეკრანზე. ადვილი კითხვა იყო და მეცხრე შეკითხვა. აბუჯა აფრიკაში მდებარეობს, რა არის ის? რა არის აბუჯა? 4 სავარაუდო პასუხი: ა ვულკანი, ბ ტბა, ც უდაბნო თუ დ დედაქალაქი. წამზომი, ჩაირთო. და სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია: დ დედაქალაქი. და დარჩა ერთადერთი შეკითხვა. კონფუცი ამბობდა: მითხარი რა იყავი და გეტყვი. და გეტყვი რას? ა სათხარ, ბ სად იქნები, ც რა იქნები და დ ვისთან იქნები. წამზომი, ჩაირთო. რომ და ალბათ სორი პასუხიც არ უნდა თქვა, იმიტომ რომ ყველა მიცის. და სორი პასუხი ეკრანზე. და სორი პასუხია: ცერა იქნება.